თავი მეცხრამეტე. ეს სიტყვები რომ დაასრულა, გალილეიდან იუდეის საზღვრებში წავიდა იესო და იორდანეს გაღმა მივიდა. დიდძალი ხალხი მისდევდა და კურნავდა მათ იქ. მაშინ მივიდნენ მასთან ფარისეველნი და გამოსაცდელად ჰკითხეს. თუ არის ნება დართული კაცისთვის, ნებისმიერი მიზეზით გაუშვას ცოლი. ხოლო მან უთხრა პასუხად. Ну თუ არ წაგიკითხავთ, რომ დასაბამიდან შემოქმედმა მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი და თქვა: ამიტომ მიატოვებს კაცი მამას და დედას, მიეწებება თავის ცოლს და ორნი იქნებიან ერთ ხორცად. ისე რომ ორნი კი აღარ არიან, არამედ ერთი ხორცი. ამიტომ ვინც ღმერთმა შეაუღლა, კაცინ უნდა აშორებს. უთხრეს მას: აბა მოსემ რაღატომ დადომცნებად გაყრის მოწმობის მიცემა და გაშვება. უთხრა მათ: მოსემ თქვენი გულქვაობის გამო მოგცათ თქვენი ცოლების გაშვების ნება. დასაბამიდან კი ასე არ ყოფილა. მაგრამ მე გეუბნებით თქვენ, ვინც თავის ცოლს გაუშვებს სიძვის მიზეზის გარეშე და სხვას შეირთავს, მრუშობს. უთხრეს მას მოწაფეებმა: თუ კი ასეთია კაცის მოვალეობა ცოლის მიმართ, უმჯობესია არ შეირთოს ცოლი. უთხრა მათ: ყველა ვერ დაიტევს ამ სიტყვას, არამედ ვისაც მიცემული აქვს, ვინაიდან არიან საჭურისნი, რომლებიც დედის მუცლიდან იშვნენ ასეთებად, არიან საჭურისნი, რომლებიც ადამიანებმა დაასაჭურისეს, არიან საჭურისნი, რომელთაც თვითონ დაისაჭურისეს თავი ცათა სამეფოსთვის. ვისაც შეუძლია შეთვისება, შეითვისოს. მაშინ მოიყვანეს მასთან ბავშვები, რომ ხელი დაედო და ელოცა მათთვის. მოწაფეები კი უკრძალავდნენ მათ. იესომ თქვა: გამოუშვით ბავშვები და ნუკრძალავთ ჩემთან მოსვლას, ვინაიდან მაგათნაირებისაა ცათა სამეფო. დაადო ხელები და წავიდა იქიდან. და ჰა, მივიდა მასთან ვიღაც და უთხრა: კეთილო მოძღვარო, რას იკეთევქნა, რომ საუკუნო სიცოცხლე მქონდეს? ხოლო მან უთხრა: რატომ მიწოდებ კეთილს? კეთილი მხოლოდ ერთი ღმერთია. ხოლო თუ სიცოცხლეში შესვლა გინდა, მცნებები დაიცავი. ჰკითხა: რომლები? ხოლო იესომ უთხრა: არ ჰკლა, არ იმრუშო, არ იპარო, არ გამოხვიდე ცრუმოწმედ. პატივი ეცი მამას და დედას და შეიყვარე მოყვასი შენი, როგორც თავი შენი. უთხრა მას ჭაბუკმა: ყოველივე ამას ყრმობიდან ვიცავდი, კიდევ რა მაკლია? უთხრა მას იესო: თუ გინდა, რომ სრულყოფილი იყო, წადი, გაყიდე შენი ქონება და ღარიბებს მიეცი და გექნება საუნჯე ზეცაში, მერე მოდი და გამომყევი. ეს სიტყვა რომ მოისმინა, დაღონდა ჭაბუკი და წავიდა, ვინაიდან დიდი ქონება ჰქონდა. იესომ კი უთხრა თავის მოწაფეებს: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ძნელია მდიდრისთვის ცათა სამეფოში შესვლა. კულავაც გეტყვით თქვენ, აქლემი უფრო ადვილად გაძვრება ნემსის ყუნჩში, ვიდრე მდიდარი შევა ღმერთის სამეფოში. ეს რომ მოისმინეს, მოწაფეებს ძალიან გაუკვირდათ და ჰკითხეს: აბა ვიღას შეუძლია გადარჩენა? გადახედა მათ იესომ და თქვა: კაცთა მიერ ეს შეუძლებელია, ხოლო ღმერთის მიერ ყოველივე შესაძლებელია. მაშინ პეტრემ მიუგო და უთხრა: აჰა, ჩვენ ყოველივე მივატოვეთ და შენ გამოკვევით, მაშ რა გვექნება? ხოლო იესომ უთხრა მათ: ჭეშმარიტად გეუბნებით, რომ თქვენ, ვინც მე გამომყევით, ხელახლა დაბადებისას, როცა ძეკაცისა თავისი დიდების ტახტზე დაჯდება, თქვენც დასხდებით 12 ტახტზე ისრაელის 12 ტომის განსაკითხად. და ყველა, ვინც მიატოვა სახლი, ან ძმები, ან დები, ან მამა, ან დედა, ან შვილები, ან ყანები ჩემი სახელის გულისთვის, ასმაგად მიიღებს და საუკუნო სიცოცხლეს დაიმკვიდრებს. ხოდა მრავალი პირველთაგან უკანასკნელი იქნება, უკანასკნელთაგან კი პირველი.